მოგესალმებით მეგობრებო. მაქვს აი ასეთი ძველი ნაქარგი. ეს იყო ბალიში, ყურთ-ბალიშს რომ ეძახდნენ. ჩემი დედამთილის დეიდის მოქარგულია, როგორც ვიცი, თუ სწორად ვიცი. ამაში იყო ბუმბულები და ნუ გაცვდა ძალიან, აგერ ეტყობა კიდეც რამდენჯერმე შევაკეთეთ, მაგრამ ნუ თავისი დრო უკვე ამოწურა და მინდა ამის გაახლება ჩარჩოში მინდა ჩავსვა, იმიტომ რომ ჯერ ერთი ძალიან მიყვარს ძველი ნივთები, ახალი სიცოცხლე მინდა დაუბრუნო და თან ძალიან ლამაზია იასამანი, ზოგადად ძალიან მიყვარს, ხელით ნამუშევარი, შეხედეთ, არ ვიცი რამდენად გადმოსცემს კამერა. ნახეთ, ულამაზესია. კი, ცოტა ფერები გახუნებულია რაღაც ადგილებზე, მაგრამ მაინც თავისი პეწი და ხიბლი აქვს. როდესაც დავასრულებ და გავაკეთებ, გაჩვენებთ აუცილებლად. ახლა მინდა გაჩვენოთ ესეთი ალბომი, რომელიც ეხლახანს გამომიგზავნა ჩემმა რძალმა ირლანდიიდან. იცის ჩემი სიყვარულის შესახებ ძველი ნივთების და ვინტაჟის მიმართ და თუ რამეს ნახულობს იქ მეორადებში ყიდულობს და მიგზავნის ხოლმე. ესეთ ძველებურს ნახეთ ხის ძალიან კარგი იდეა, ამას გამოვიყენებ აუცილებლად. და ეს დათუნი აქვს ზედ დაწებებული. ფოტოალბომი. და ამ ალბომში ბევრი ვიფიქრე რა ჩამედო და გადავწყვიტე ჩამედო ძალიან ძველი სურათები. ძალიან ძველი, ნუ მართალია ისე არ ეტევა, ჯერ ისე უბრალოდ მაქვს ჩადებული და მერე როცა დრო მექნება მივხედავ ამას. ესენი არიან ჩვენი უბნის პატარძლები 50-იან წლებში, ეს ბებია ჩემია. ამ სურათში არის, ხო, აქაც ბებია ჩემია, ჩანთა რო უკავია ხელში. ეს არის ორში თუ რომელ წელშია გადაღებული, აგერ რა წერია, ერთი წუთი. არა, 49 წელში არის გადაღებული, ეს სკოჩით მივამაგრე, გახეული იყო რატომღაც. 49 წელში. ეს ჩემი ბებო და პაპა. ესეც აგერ აქაც. ეს აქ დედაჩემის მშობლები და დედაჩემი თავის დასთან ერთად, არ ვიცი როგორ ჩანს. ძველი სურათებია. ეს ჩემი დედამთილი და მამამთილი, სამწუხაროდ არც ერთი აღარ არის. ეს დედაჩემი და მამაჩემი შეყვარებულობის პერიოდში დედაჩემი და მამაჩემი თავის მეგობრებთან ერთად. ეს არის ჩვენი დიდი ბებო და როგორი ბებოა ეს ჩემი მამას მოვყვები, იმიტომ რომ საოცარი ისტორიაა. აი ასეთი ძველი ფოტო არის, მე მგონი 25 წელშია გადაღებული, აქ სადღაც ამოვიკითხე და რა ვიცი, კარგად არ ჩანს. ნუ ბებია ჩემის დედა, პაპა ჩემი, ბებია ჩემის დედა და თვითონ ბებია ჩემი, ეს პაპა ახალგაზრდობაში. და რა ვიცი, ახლა ეს ჩემი გარდაცვლილი მამიდაშვილი, აი ამათი შვილი. ესეც აი ამ მათი ქორწილის სურათი. ნუ რა ვიცი, აქ არის ჩვენი უბნის ახალგაზრდობა. მამაჩემი, მამიდაჩემი დიდი ბანტებით, მამაჩემი ველოსიპედით და ნუ წინ ქათმებია, ფერმა იყო ჩვენი სახლის წინ ქათმების და ეს ჩვენი ძველი სახლი, რომელიც აღარ არსებობს, დანგრეულია. ესეც ბებია ჩემი არის ამ სურათში, ნუ მოკლედ ეს სამწუხაროდ აქედან არც ერთი აღარ არის ცოცხალი. ეს არის ქიშვარდა. ქიშვარდას ბიჭს თუ ვინმე იცნობთ, აგერ მეორე ნაპირზე აქეთ ეს ჩემი მამამთილი, კლასელები, მეგობრები, ბიძაშვილები, ჩემი მამამთილის მამა, ქიშვარდას დაბლა ქიშვარდას მამა და ასე შემდეგ. აი ეს ქიშვარდას და. აი ეს ბებიაჩემის ძმისშვილები არიან და რძალი. ნუ მოკლედ, აი ესეთი ძველი სურათები და ძველი ალბომი მაქვს და ბედნიერ დღეს გისურვებთ ყველას. დაგემშვიდობებით..